თბილისის საპელაციო სასამართლომ 5 ივლისის საქმეზე საქართველოს პირველი არქის ოპერატორი ილია თვალიაშვილისა და ტევ პირველის გადამღები ჯგუფის ეპიზოდი განიხილა. დღევანდელ სხდომაზე მხარეებმა შესავალი სიტყვები წარმოთქვეს. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებებს ორივე მხარე ასაჩივრებს. ბრალდების მხარე ილია თვალიაშვილის საქმეზე საქალაქო სასამართლოს მიერ ბრალის გადაკვალიფიცირებას ეწინააღმდეგება, დაცვის მხარე კი ბრალდებულთა უდანაშაულოდ ცნობას ითხოვს. შეგახსენებთ, რომ თბილისის საქალაქო სასამართლომ 5 ივლისის საქმეზე 27 პირის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა. ფურდალადობას რაღა თქმა უნდა არ ვეთანხმებით და შესაბამისად აღწერილი გვაქვს არა მარტო მაგას, მაგრამ მაგასაც შესაბამისად აღწერილი ეს ყველაფერი სამართლებრივად რა თქმა უნდა არის სააპელაციო საჩივრებში და ველოდებით რომ სააპელაციო საჩივრები დაკმაყოფილდება. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე ბრალდების მხარემ შესავალი სიტყვა თქვა, ასევე მოვისმინოთ დაცვის მხარის შესავალი სიტყვა. მოცემულ შემთხვევაში ბრალდების მხარე თბილისის საქალაქო სასამართლოს განაჩენს ეთანხმება, არ ეთანხმება მხოლოდ ერთ მსჯავრდებულთან მიმართებით, რომელსაც კვალიფიკაციის ნაწილში სასამართლომ შეცვალა კვალიფიკაცია და ეს ახსნა იმით, რომ არ არსებობდა სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, კვლევის პროცესში არის ჯერ კიდევ ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასება და ბრალდების მხარეს ამ ნაწილში აქვს გასაჩივრებული.